დღეს საუბარი გვექნება სტემპინგზე, მუდამ აქტუალური თემა არის ბრჩხილების დიზაინში. და პირველ რიგში გაჩვენებთ, რაც გვჭირდება სტემპინგისთვის და შეგვიძლია შემოგთავაზოთ ჩვენს მაღაზიაში. ესე იგი, პირველ რიგში ბეჭედი გვჭირდება აუცილებლად და გვაქვს ასეთი ორმხრივი მოდელი. ყველა მოდელი არის სილიკონის თავით. ეს მოდელი არის უფრო ბრტყელი, მოკლე, გამჭვირვალე და შეგვიძლია კარგად ნახოთ, რომელი ნახატი უნდა გადავიყვანოთ. ამ მოდელს ასევე მოყვება პატარა დაფატრაფარეთი ასეთი დეკორებით. შემდეგი მოდელი არის უფრო დიდი ზომის, იგივე სილიკონის თავი აქვს და არის გამჭვირვალე ეს მოდელიც. და კიდევ ერთი ბეჭედი შეგვიძლია შემოგთავაზოთ, უფრო ვიწრო სილიკონის თავით, გამჭვირვალე და კომფორტულად გამოსაყენებელი არის ეგეც. ასევე სტემპინგისთვის დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, დაფები, ტრაფარეტები. გვაქვს დიდი ზომის ასეთი ტრაფარეტები, საშუალო ზომის და პატარა დაფები. ფასები, დაფები იწყება 4 ლარიდან. რაც შეეხება სტემპინგის სახებავებს, გვაქვს აკრილის ლაკი, სპეციალური ლაკი არის სტემპინგისთვის, შრება ჰაერზე და საკმაოდ სწრაფად უნდა ვიმუშაოთ ამ სახებავით. ასევე სტემპინგისთვის ვიყენებ გელ კრასკებს. ყველა სახე საღებავები გვაქვს ფერებში, აკრილის ლაკებით და გელ კრასკებით. და რაც თავარი არის, დღეს ჩვენ გვექნება საუბარი რევერსიულ სტემპინგზე, ანუ ორმაგი ბეჭედი არის ახალი თაობის, ერთი მხარე არის სილიკონის გამჭვირვალე და მეორე მხარე უფრო სქელი სილიკონი და გამჭვირვალე არის, როგორც ხედავთ. დავიწყოთ. პირველ რიგში შევარჩიოთ დაფა, ტრაფარეტი, რომელსაც გამოვიყენებთ დღეს. მაგალითად ავიღებ ამ დაფას, რადგან გვიახლოვდება ზაფხული ფლამინგოებით და ამ დაფასაც მოვსინჯავთ. გირჩევთ სტემპინგის დროს დაიფინოთ სალფეტკი, რო არ დაგესვაროთ მაგიდა და ავიღოთ ჩვენი ორმაგი ბეჭედი. მე შევარჩიეს დაფა, რადგან აქ არის მოთავსებული საკმაოდ დიდი ელემენტები, რაც არ ეტევა ყველა სიგრძის ბრჩხელზე. ნახეთ, ჩვენ ბრჩხელზე იმდენად არ გამოჩნდება. ტიპსებზე გავაკეთოთ ნიმუშები. ავიღოთ ჩვენი ბეჭედი. მოსინჯოთ, დღეს ვიმუშაოთ გელ კრასკით. ავიღე შავი გელ კრასკა, შევავსე მხოლოდ პატარა ნაწილი ნახატის, რადგან ჩვენ ვიყენებთ ბარათს ან სპეციალურ გადასაფხექს და ისედაც შევავსებთ მთლიან ნახატს. გადავანაწილოთ საღებავი. ავიღოთ ანანბეჭდით ჩვენი ნახატი. ვიყენებ სილიკონის გამჭვირვალე ბეჭედს. გადავიყვანოთ მომზადებულ ტიპზე. უკვე გვაქვს ასრული წინასწარ ფერი.
დავიყვანეთ, რადგან ვიყენებთ გელკრასკას, რა თქმა უნდა, უნდა დავაფიქსიროთ ნახატი ლამპაში. ეხლა ჩვენ გადავიყვანეთ ნახატი იგივე ზომის, როგორც არის თვითონ ტრაფარეტზე. Და შესადარებლად მინდა გაჩვენოთ თვითონ რევერსიული სტემპინგი. Პირველ შემთხვევაში გამოვიყენე სილიკონის გამჭვირვალე მხარე. Ახლა კი გავაკეთოთ მეორე ნაწილი. ისევ უსმენ საღებავს. გადავანაწილებ ბარათით. Და გამოვიყენოთ ახლა ბეჭედის მეორე ნაწილი. გავჭიმოთ. Და ასე მდგომარეობაში ავიღოთ ანაბეჭდით ჩვენი ნახატი. იგივე მდგომარეობაში უნდა ავწიოთ ჩვენი ბეჭედი და მხოლოდ მერე გაუშვათ, რომ მიიღოს თავისი პირველი ფორმა. ნახეთ ნახატი როგორ დაპატარავდა და შესადარებლად პირველ შემთხვევაში ჩვენ გადავიყვანეთ ჩვეულებრივად კლასიკური მეთოდით და მეორე შემთხვევაში რამდენად უფრო პატარა ზომის ნახატი მივიღეთ. ეხლა კი გაჩვენებთ მეორე ვარიანტს, როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ ორმაგი სტემპინგი, რევერსიული სტემპინგი. იგივენაირად გადავანაწილოთ საღებავი დაფაზე. ავიღოთ სილიკონის გამჭვირვალე ბეჭედით ნახატი. მოვაშოროთ ზედმეტი ელემენტები, რაც ჩვენ ახლა არ გვჭირდება. და გავჭიმოთ მეორე მხარე ბეჭედის. მაგაზე გადავიყვანოთ პირველი ბეჭედი და ნახატი ჩვეულებრივად. აი ასე. ეხლა კი თვითონ ბეჭედი დავაბრუნოთ პირველ ფორმაში. გაუშვათ და ვხედავთ, რომ ნახატი დაპატარავდა. ნახეთ როგორი შედარება არის, როგორი იყო ნახატი დაფიდან რაც ავიღეთ და როგორი არის რევერსიული სტემპინგის მეთოდით. გადავიყვანოთ ტიპსაზე. და ხედავთ როგორი შედეგი მივიღეთ. ნახეთ შესადარებლად როგორი ზომის იყო ნახატი და რა ზომა მივიღეთ. რევერსიული სტემპინგი ნებისმიერ ფრჩხილზე მოვათავსებთ ნახატს. ეხლა კი შედარება. ნახეთ პირველ შემთხვევაში გავაკეთეთ კლასიკური მეთოდით, ნახატი იყო იგივე ზომის როგორც თვითონ დაფაზე და მეორე მეთოდით უკვე გავაკეთეთ დაპატარებული ნახატი. საკმაოდ საინტერესო არის რევერსიული სტემპინგი, გირჩევთ რომ მოსინჯოთ, გამოიყენოთ, როგორი შედეგი გამოგიღოთ.